აი ადამიანები აა იმ დროის დაბრუნება აღარ უნდა რა. ხო, არა. ეს საბოლოო ჯამში აი ზადმი ადამიანებმა მიწეს, ვინც ეხა ჩვენ მე-19 ნომერს აძლევდა ხმას მაგალითად, ხო? რომ მივედიო და მაჟორიტარიო შემოხაზეო 19-იო. ხო, მე დავდექიო და 19 მინდოდა ძალიან შემომეხაზა პარტიაო რა. და ერთი 15 წუთი ვიდექიო იქო რა. და აი ჩემი ხმა არ დაიკარგოს და ისევ ესენი არ მომიდა და ბოლოს მაინც შევხვალი 21-იო რა. აი აქამდე დადის. აი აქამდე დადის ყველაფერი ეს. კიდე მათ არის აღსანიშნავი ქართულს და ყველაფერი გააკეთა პრინციპში მისათვის. რო ეს მოცულობა ხო? ეს მოცულობა ფერდობია ქართულს და იქნება მანამდე ეს დიდი ალბათობის ხარჯი თუ ესეთი ტემპებით არ გააგრძელებს ქვესკნელის კესვა სანამდე ნაციონალური მოძრაობა ქამ თავი ოპოზიციური პარტია. ხო, აი ესენი უნდა მიხვდე. ესენი უნდა მიხვდე, ზუსტად აი ეს ოპოზიცია რო ერთქმევს და რო ათელი ამ ხნის განმავლობაში რო ჩანიჩობდე რო როგორმე დისტანცირებული ხარ მიშადგან და ეხლა რო ყველაზე მთავარ მომენტში რო მივიდე და გვერდში რო და ეს ამათ შეუძლიათ რომ ეს სიტუაცია დაამთავროთ. აი ხარი მაგის დრო. არა, ეხა გეუბნებით, აი პირდაპირ ვიძახი. მე რა თქმა უნდა, ჩემ ნაფიქს ვიძახი. ეხა ორივე აკეთած და აკეთած პლუს ვერცერთი ვერიცე რა. ეს ორივე მარგინალდებით. აი ეს ისეთი პროცესები მიდის ეხა ქუჩაში რა. და თქვა დაინიშნა ადამიანები არჩევნები. აი ეს პატარა პარტია საერთოდ ხმებს აღარ აიღებენ. რა თქმა უნდა, ლიარად გადანაცვლდება ორ თავარ ძალას ეს ბანკი ჯაფარიძეები და ვიღაცები დარჩებია ის 3%-ის გარეშე. ანუ ესენიც უკინოები არიან, ხო? ვერ აი ელეშურეულ პერსპექტივას ვერ ხედ ხარ შეიძლება მარტო ხვალინდებით ა იხემს არა მაინც